CNN-ის ცნობით, შეერთებული შტატები უსმენდა ზელენსკის და სხვა მოკავშირეების შეხვედრებს. ამერიკამ შეიტყო, რომ თებერვლის ბოლოს ზელენსკის ჰქონდა წინადადება როსტოვის ოლქში და მოკრელ რუსეთის ფედერაციის სამხედროებზე დარტყმა მიეტანათ. ამის შესახებ ცნობილი გახდა პენტაგონის საიდუმლო დოკუმენტებიდან. ამერიკული ტელეარხი ამტკიცებს, რომ მიღებული ინფორმაციით ცხადი ხდება, თუ რატომ თქვა შეერთებულმა შტატებმა უარი შორმანძილზე მსროლი რაკეტების მიწოდებაზე. პენტაგონი დარწმუნებული იყო, რომ უკრაინის შეიარაღებული ძალები ასეთ იარაღს გამოიყენებდა რუსეთის ფედერაციის ტერიტორიაზე შეტევისთვის. შეერთებულმა შტატებმა კარგად იცის, რომ მსგავსი იარაღის მიწოდება უკრაინისთვის გამოიწვევს გლობალური კონფლიქტის ესკალაციას, ხოლო ამერიკა დღეს არ არის მზად რუსეთთან სრულფასოვანი ომისთვის. New York Times-ის ცნობით, ამერიკაში ამტკიცებენ, რომ უკრაინის შესახებ ამერიკული საიდუმლო დოკუმენტების მორიგი გაჟონვა ეროვნული უსაფრთხოების საკითხებს ეხება. სავარაუდოდ 100-ზე მეტმა საიდუმლო დოკუმენტმა გაჟონა ქსელში. ეს დოკუმენტები ეხება უკრაინას, ახლო აღმოსავლეს და ჩინეთს, ასევე ეროვნული უსაფრთხოების საკითხებს, წერს New York Times-ი. ამერიკის დაზვერვის ოფიციალურმა პირებმა მას უწოდებს კოშმარი მეხუთე თვალისთვის, რომელიც ამერიკას, ავსტრალიას, კანადა, ახალ ზელენდიას და დიდ ბრიტანეთს მოიცავს. ვაშინგტონმა ამ საკითხზე გამოძიება უკვე დაიწყო. ბოლო დღეებში ეს უკვე მეორე შემთხვევაა, რაც ქსელში საიდუმლო დოკუმენტები გამოჩნდა. მანამდე ქსელში უკრაინის შეტევის შესახებ ინფორმაცია გაჩნდა. გამოწერა წერს, რომ მის ავთენტურობაზე საუბარი არც კი ღირს. კერძოდ, ეს დოკუმენტები სავსეა უკრაინის საგაზაფხულო შეტევისთვის მომზადებლობის შესახებ, ასევე ცოცხალი ძალისა და ავიაციის ზარალის არარეალური შეფასებით, წერს New York Times-ი. ასევე გამოცემა გაჟონილი დოკუმენტების თანახმად წერს უკრაინის გეგმებზე ელიტური ჯარების არზემოკაში გადაყვანის შესახებ. ამერიკის დაზვერვის მონაცემებით, არზემოკაში ვითარება უკრაინისთვის კატასტროფულია. გამოცემა წერს, რომ უაზრო ბრძოლებმა გაანადგურა უკრაინის შეიარაღებული ძალების ელიტა, რომელიც მომავალი შეტევისთვის საჭირო იყო. არზემოსკა კიევისთვის ყველაზე დიდი სტრატეგიული შეცდომაა, წერს New York Times-ი. Washington Times-ის ცნობით, სამხრეთ კორეის ხელისუფლების წარმომადგენლებმა განაცხადეს შესაბამისი რეაქციის მომზადების შესახებ ამერიკული სპეცსამსახურების მიერ სამხრეთ კორეის ხელისუფლების შესაძლო მოსმენების შესახებ. გაზეთი წერს, რომ სამხრეთ კორეის მთავრობის წარმომადგენლებმა განაცხადეს, რომ სავარაუდოდ ისინი დააყენებენ თვალთვალის საკითხს ამერიკელ პარტნიორებთან შეხვედრაზე. გამოცემა აღნიშნავს, რომ ჯაშუშობის შესახებ ჭორები დელიკატურ მომენტში გაჩნდა. შეგახსენეთ, რომ აპრილის ბოლოს კორეის პრეზიდენტის იუნ სოკ იოლის ვიზიტი ამერიკის შეერთებულ შტატებში შედგება. მათივე ცნობით, დოკუმენტები სხვა საკითხებთან ერთად შეიცავდა ინფორმაციას უკრაინაში ამერიკის დახმარების, უკრაინის ჯარების ადგილმდებარეობის, ასევე საიდუმლო დაზვერვის ინფორმაციას რიგი სხვა ქვეყნების, მათ შორის სამხრეთ კორეის შესახებ. კერძოდ, დოკუმენტები შეიცავს ინფორმაციას სამხრეთ კორეის შიდა დებატების ამერიკისთვის საბრძოლო მასალის მიყიდვის თაობაზე. როგორც ჩანს, ეს დებატები ამერიკის სადაზვერო სააგენტოს მიერ იყო ჩასმული, წერს Washington Times-ი. დებატების ფარგლებში სამხრეთ კორეის მთავრობის წარმომადგენლებმა გამოთქვეს შეშფოთებამ, რომ შეერთებულმა შტატებმა შესაძლოა კორეული საბრძოლო მასალა სხვა ქვეყნებს გადასცეს. გამოცემის ცნობით, ეს კომენტარები იმაზე მეტყველებს, რომ სეულს ეშინოდა თავისი საბრძოლო მასალის უკრაინისთვის გადაცემის. Washington Times-ის თანახმად, დოკუმენტების გაჟონვა შეიძლება იყოს ძლიერი დარტყმა ჯო ბაიდენის ადმინისტრაციის იმიჯზე. ასევე ეს ფაქტი მიუთითებს მნიშვნელოვან ხარვეზებზე ეროვნულ უსაფრთხოებაში, წერს Washington Times-ი. ისრაელის პრემიერ-მინისტრმა პენტაგონის საიდუმლო დოკუმენტების გაჟონვაზე კომენტარი გააკეთა. მიუხედავად დოკუმენტების გაჟონვისა, ბენიამინ ნეთანიაჰუ უარყოფს ისრაელის მონაწილეობას უკრაინის შეიარაღებაში. ისრაელის მთავრობას არ მიუღია არანაირი გადაწყვეტილება კიევისთვის ლეტალური იარაღის მიწოდებასთან დაკავშირებით. დაკვლავ ჰუმანიტარული დახმარებით შემოიფარგლება, განაცხადა პრემიერ-მინისტრმა. მე არ ვიცი, რას ეფუძნება ეს ცნობები. ჩვენ გადავწყვიტეთ დავეხმაროთ მათ ჰუმანიტარულ საკითხში. სამოქალაქო თავდაცვის საკითხში არც წინადართ ჩემ მთავრობას არ მიუღია გადაწყვეტილება ლეტალური იარაღის მიწოდებასთან დაკავშირებით, თქვა ბენიამინ ნეთანიაჰუმ.
რუსეთ შეუძლია მიაღწიოს თავის გრძელვადიან მიზანს და მოიპოვოს უკრაინის საზე დომინირება მაისში, რადგან უკრაინას ამოეწურება საზენიტო რაკეტები. ამის შესახებ Wall Street Journal-ი პენტაგონის მონაცემებზე დაყრდნობით წერს, რომელმაც სოციალურ მედიაში გაჟონა. Ukrainis saharo zalebis zarmomadgenelma polkovnikma Yuri Ignatma ganatskhada rom informatsiis sizusteze komentars ver aketebs, radgan aseti monatsemebi Ukrainashi gasaidumloebulia, tumtsa man daadastura rom Ukrainis saharo tavdatsva seriozuli problemebis sinashe dgas. Misive tkmit Kievs sastrapot esaqiroeba dasavleli partnyorebis dakhmareba. Გასულ კვირას პენტაგონმა და ამერიკის იუსტიციის სამინისტრომ დაიწყეს გამოძიება დოკუმენტების გაჟონვის თაობაზე. პენტაგონის პრესპიკერმა საბრინა სინგმა კვირას განაცხადა, რომ გრძელდება ამ დოკუმენტების ავთენტურობის შეფასება, რომელიც როგორც ჩანს შეიცავს საიდუმლო და ზედმეტად საიდუმლო მასალებს. მისი თქმით, ვაშინგტონმა ეს საკითხი განიხილა, თუ რა გავლენას მოახდენს დოკუმენტების გაჟონვა შეერთებული შტატების ეროვნულ უსაფრთხოებაზე, წერს Wall Street Journal-ი. გერმანული გამოცემა Der Spiegel-ი წერს, რომ უკრაინა უარყოფს ჯორებს ზელენსკის მოსმენებთან დაკავშირებით. ასევე ჯორებს იმაზე, თუ რამდენხნიანი პატიმრობა ელიტმათ, ვინ სამხედრო სამსახურზე უარს იტყვის. გამოცემა წერს, რომ გაურკვეველია რა უფრო სასაცილოა, ის რომ ამერიკელები უსმენდნენ ზელენსკის, თუ რომ არ გააფრთხილეს იმის შესახებ, რომ უსმენდნენ. რაც შეეხება იმათ, ვინ სამხედრო სამსახურზე უარს ამბობს, დამერწმუნეთ, უკრაინაში არ არის საკმარისი ციხე მათთვის, ვინ ზელენსკისთვის სიკვდილს არ აპირებს, წერს გამოცემა. We are going backwards. დიდი ბრიტანეთის ყოფილმა პარლამენტის წევრმა ჯორჯ გალოვეიმ პეკინში მეორე საერთაშორისო ფორუმზე დასავლეთის პოლიტიკაზე ისაუბრა. მისი თქმით, მათი სისტემა ხალხს აღარიბებს, საფრანგეთი ცეცხლშია, ინგლისი სიცივისგან კანკალებს, ამერიკაში 80 მილიონ ადამიანს ჯანმრთელობის დაზღვევა არ აქვს და მეორე დასავლელები საუბრობენ ადამიანის უფლებებზე, თქვა ჯორჯ გალოვეიმ. უნგრეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა პიტერ სირატომ განაცხადა, რომ უნგრეთმა გაახანგრძლივა შეთანხმება რუსეთთან გაზის დამატებითი მიწოდების შესახებ და შეთანხმდნენ საწვევის ძირითადი მოცულობის გრძელვადიანი გადახდის რეჟიმზე. Fox News-ის წამყვანი ტაკერ კარლსონი ყვება, თუ როგორ შეიცვალა ამერიკის მიზანი. ისინი ყოველთვის ირჩევენ მინიმალურად ნიჭიერ და მაქსიმალურად დესტრუქციულ პერსონაჟებს. რაზე მეტყველებს ეს? იმაზე, რომ შეიცვალა მიზანი. თუ კი ადრე ყველა მოწოდებული იყო ჩვენი შვილებისთვის და შვილიშვილებისთვის საუკეთესო მომავლის აშენებაზე, ან სულ ცოტა იმის შენარჩუნებაზე მაინც, რამაც ჩვენამდე მოაღწია და მემკვიდრეობით შემოგრჩა, ლოზუნგით მიიღე მემკვიდრეობა და არ გაფლანგო, ახლა მიზანი პირდაპირ საპირისპიროა. დეგრადაცია, დემონტაჟი, ყველაზე უარესების წინა პლანზე წამოწევა. ამას ვხედავ ყველგან. შეხედეთ ქალების ჟურნალების პირველ გვერდებს. მათი გმირების გარეგნობა ფიზიკურად გაფრთხობს, ან სულაც ესენი არ არიან ქალების კაბებში გამოწყობილი კაცები და შენ გაოგნებული ფიქრობ, რა ხდება? აქ სილამაზეზეც აღარაა საუბარი, ესაა სიმახინჯის პოპულარიზება. ჩვენ თავს გვახვევენ სიმახინჯეს, უცოდინრობას, ბრას, ჭკუასუსტობას, გარყვნილობას. ყველაფერი, რასაც ადრე გავურბოდით, დღეს აგრესიულად გამოაქვთ წინა პლანზე. რა არის ეს? გრევის რასულის კვეთებაა ეს, რას რაციონალური ახსნა აქვს, რა ხდება? ესაა ცივილიზაციური სუიციდი. ასევე მან თავის გადაცემაში ნეშულში მომხდარ ამბავზე ისაუბრა. ამერიკის ახალი რელიგიის თანახმად, მსხვერპლი არ არიან ნეშულში დაღუპული ბავშვები. მსხვერპლი ის ქალია, რომელმაც ეს ბავშვი მოკლა, ქალი, რომელიც საკუთარ თავს ტრანსგენდერს უწოდებდა. ნუ თუ ის წმინდა მოწამე იყო, ყოფილი ქრისტიანული ეკლესიის პასტორი ოდრი ჰეილსი იესოს ადარებს. გასაოცარი იყო იმის იყურება, რომ ბაიდენიდან დაწყებული ლიბერალური მედიით დამთავრებული ადამიანები როგორ ახერხებდნენ ტრანსთემის ქებას, მას შემდეგ რაც ტრანსმა მამაკაცმა მოკლა 6 ადამიანი, მათ შორის 3 ბავშვი. სხვა რა ვთქვა, ილოცეთ ჩვენი ქვეყნისთვის. როდნი სკოტიმ, რომელიც ტრამპის და ბაიდენის ადმინისტრაციაში ამერიკის სასაზღვრო პატრულის უფროსი იყო, ერთ-ერთ ინტერვიუში განაცხადა, რომ ბაიდენის ადმინისტრაცია ორიენტირებულია იმაზე, თუ რამდენად სწრაფად შეუძლიათ ხალხის ქვეყანაში შეყვანა და არ ფიქრობენ იმაზე, თუ როგორ შეიძლება შეაჩერონ ხალხის ნაკადი. თუ მიგრანტები ვერ გააცნობიერებენ, რომ ისინი უნდა დაბრუნდნენ თავის ქვეყანაში,
თუ ისინი დაარღვევენ შეერთებული შტატების კანონებს, მაშინ ეს განუწყვეტელი ნაკადი გაგრძელდება და იქნება ქაოსი, რომლის არსებობაზეც სახელმწიფო მდივანი არ საუბრობს და ამიტომ ეს ყველაფერი გაგრძელდება. შეგახსენებთ, რომ 1 ოქტომბრის შემდეგ 385,000-ზე მეტი არალეგალი წარმატებით გაექცა სამართალდამცავებს, ხოლო 10-დან 20%-ამდე ადამიანი უგზო-უკვლოდ რჩება.